გალაქტიკას, რომელშიც არის ჩვენი მზის სისტემა, ირმის ნახტომი ჰქვია. გალაქტიკა კი არის გაზის, მტვრის, მილიარდობით ვარსკვლავისა და მათი მზის სისტემების უზარმაზარი ნაკრები. ამ ყველაფერს კი ერთმანეთთან მიზიდულობის ძალა აკავშირებს. ჩვენი გალაქტიკის გარდა კოსმოსში კიდევ რამდენიმე ტრილიონი გალაქტიკაა. წარმოგიდგენიათ? მაგრამ კოსმოსი სულ იზრდება და იზრდება. ეს კი იმას ნიშნავს, რომ იქ სულ ახალ-ახალი გალაქტიკები ჩნდება. აბა თუ იცით რა არის მზე? ა. პლანეტა, ბ. ვარსკვლავი, გ. კომეტა. სწორია ბ. მზე ვარსკვლავია. ჩვენი მზე ვარსკვლავია. ყველა ვარსკვლავი კი მზე. ვარსკვლავი გიგანტური გაზის ბურთია. კოსმოსში უამრავი ვარსკვლავია და ზოგიერთის ნახვა ხამით მოწმენდილ ცაზე შეგვიძლია. ვარსკვლავები პატარა წერტილებად ჩანან ცაზე. მეცნიერები ვარსკვლავებს წარმოსახვითი ხაზებით აკავშირებენ და მათ თანავარსკვლავედებს უწოდებენ. მაგალითად, ზაფხულში მოწმენდილ ცაზე შეგიძლია სცადო და იპოვო დიდი დათვის და დელფინის თანავარსკვლავედები.